რუსთავში ჟურნალისტებისთვის საჯარო დაწესებულებებში მუშაობისას შექმნილი პრობლემები განიხილეს. ჟურნალისტების განცხადებით, ბოლო პერიოდში რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც ადგილობრივ კორესპონდენტს საჯარო დაწესებულებებში გადაადგილებამდე მუშაობა შეეზღუდათ. ამასთან, მათი თქმით, არ არის ხელმისაწვდომი ინფორმაცია რუსთავის საკრებულოს მუშაობის, მათ შორის საკრებულოს ხდომების განრიგის შესახებ. შეხვედრას, რომელიც დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა, იურისტთა ასოციაციის და სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ოზარვა მაის იყო ესეთი ფაქტი, როდესაც მერის მეორე სართულზე მარცხენა ფლანგში გადაადგილება შემეზღუდა და საკრებულოს ხელმძღვანელი და საკრებულოს აპარატის ხელმძღვანელი სხვადასხვა მიზეზს ასახელებდნენ, თუ რატო არ უნდა შევსულიყავი შენობის ამ ნაწილში.